ზაფხულის ხელი დღეების შემდეგ სასიამოვნო სიახლით დაგიბრუნდით და განსაკუთრებით შოპინგის მოყვარულებს გეტყვით, რომ საქართველოში პირველი აუთლეტ მოლი გაიხსნა. აუთლეტ მოლი ინოვაციური კონცეფციაა, რომელიც წარმატებულ კომპანიებს აერთიანებს. მათი ბაზარზე გამოჩენა კი მომხმარებელ საშუალებას აძლევს ხარისხიანი და ბრენდული პროდუქცია შეიძინოს. ორიგინალი ბრენდების სივრცეში ატელიე, აუთლეტი, კონტეინერი, ნავნე და ქართველი დიზაინერების აუთლეტ ხაზი იქნება წარმოდგენილი. ძალიან მიხარია, რომ წელს ისევ მომეცა საშუალება გავხსნათ ესეთ ფანტასტიკური ადგილი. ორი წლის წინ მე და ბახვამ, ასე ვთქვათ, გავხსენით ეს ადგილი და ეხლა ტრადიცია არ დავარღვიეთ და როგორც ჩანს, კაი ფეხი აღმოგვაჩნდა. არის აბსოლუტურად ფანტასტიკური ადგილი, აერთიანებს 4 ძალიან დიდ აუთლეტ მაღაზიას და ყველა ადამიანს ურჩევ რომ მოვიდეს აქ და ეშოპინგოს აბსოლუტურად ყველა კუთხით. გავხსენით პირველი დიდი აუტლეტ მოლი, რომელიც აერთიანებს რამდენიმე ბრენდს, როგორც არის ნავნე, ატელი, აუტლეტი, კონტეინერი, ქართველი დიზაინერების აუტლეტი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მომძანდით და თავად ნახეთ, იმიტომ რომ ფანტასტიკური კოლექცია არის, როგორც ქართველი დიზაინერების, ასევე უცხოური ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ბრენდების და რაც მთავარია, მეორე სტარტოზე ჩემი საყვარელი სპოტი არის ეგრეთ წოდებული ადგილი, სადაც ავეჯის და საყოფაცხოვრებო ნივთების უფართოვესი არჩევანი არის. მართლა საინტერესო ბრენდები, მაგიდების კამები, სხვადასხვა აქსესუარები, მოკლედ აიქიდან გამოსვლაც აღარ მოგინდებათ. ატელია აუთლეტი მომხმარებელს ტრადიციულად 250-ზე მეტ ორიგინალი ბრენდის ტანსაცმელს, ფეხსაცმლისა და აქსესუარების კოლექციას თავაზობს. ნავნეში დეკორატიული კოსმეტიკის, თავისმოვლის საშუალებებისა და სუნამოების შეძენა შეძლებთ, ხოლო კონტეინერი განახლებული კოლექციით დაგხვდებათ. აქ 100-ზე მეტი სხვადასხვა ნივთია წარმოდგენილი, რომლებმაც ამერიკისა და ევროპის ბაზრის საზღვრები გადმოკვეთეს და საერთაშორისო სტანდარტით დააკმაყოფილეს. რაც შეეხება ქართველი დიზაინერების აუთლეტ სივრცეს, მასში ავთანდილის, აკანანიტაშვილის, ბესარიონის, ლალო კარდიგანსის, მატერიელისა და დოცის სამოსი იქნება წარმოდგენილი. დღეს გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი დღე. საქართველოში გაიხსნა პირველი სივრცე, რომელშიც ერთად არის წარმოდგენილი რამდენიმე ბრენდი აუთლეტ მიმართულებით. ეს არის ატელია აუთლეტი, ნავნე, კონტეინერი და ქართველი დიზაინერების აუტლეტ ხაზი. მომხმარებელს საშუალება იქნება ერთ სივრცეში შეიძინოს არამხოლოდ ანსაცმელი და აქსესუარები, ასევე კოსმეტიკა, თავისმოვლის საშუალებები და საოჯახო ნივთები. სივრცე უკვე გახსნილია ველით ჩოულ რეჟიმში მომხმარებლებს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ახალი კოლექციებით აყოფილები იქნებიან. ცერემონია სასიამოვნო მუსიკის ფონზე საზეიმო ვითარებაში გაიმართა, რომელიც წამახალისებელი გათამაშებები დასრულდა. წვეულებაზე ჩვენმა კამერებმა ცნობილი სახეებიც დააფიქსირეს. აქამდეც ყოფილვარ აუთლეტ მოლში, ოღონდ სხვა ფილიალებში და რა ვიცი, ბევრი საინტერესო რაღაც აღმოჩენა შეიძლება ხოლმე, როგორც წესი. და მიხარია, რომ ანუ ბევრი ადამიანისთვის არის ხელმისაწვდომი ფასები და აი კიდევ ერთი ფილიალი შემოემატა ამ დანარჩენებს და წარმატებებს უსურვებ. პირველი რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ შესანიშნავი ერთი ლამაზი ობიექტი შეემატა ამ ქალაქს და ძალიან ლამაზი გარემო განწყობა ყველაფერი იმისთვის, რომ ადამიანი მოვიდეს შოპინგოს. ზემოთ კიდე მეორე ძალიან განსაკუთრებული აუთლეტის ტიპის მაღაზია. ადამიანი როცა შემოვა ასეთ შენობაში, ხელსარიელი არ წავა სახლში, რაღაცას თავის ასურველს აუცილებლად იპოვეს. ბოლოს გეტყვით, რომ აუთლეტ მოლი მარშალ გელოვანის 36 ნომერში მდებარეობს, რომელიც მომხმარებელს ყოველდღე 10-დან 22 საათამდე უმასპინძლებს.